მოგესალმებით, ტრადიციულად ყოველ ოთხ შაბათს ჩვენ ხვდებით ერთმანეთს ამ ტალღაზე, საუბრობთ ჯანმრთელობის შესახებ, საუბრობთ ხანდახან ძალიან სერიოზულ პრობლემებზე და ძალიან აქტუალურ თემებზე. ყოველთვის ჩვენი გადაცემა COVID-ს ვერ დაეთმობა, იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში და მსოფლიოში პანდემიაა, ჩვენ ხშირად საუბრობთ კორონავირუსზე, ხშირად გვაქვს წამოწეული მთავარ თემად სწორედ ეს, მაგრამ სამწუხაროდ არსებობს მთელი რიგი პათოლოგიებისა, მთელი რიგი დაავადებებისა, რომელსაც გვერდს ვერ აუვლით, მიუხედავად იმისა, რა არ ხდება მსოფლიოში. ამიტომაც დღეს ძალიან საინტერესო და ვფიქრობ, რომ ძალიან აქტუალური თემით უნდა დავიწყოთ საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომლებიც უკვე სტუდიაში იმყოფებიან და სიამოვნებით წარმოგიდგენთ მას, საქვე დავაანონსებ, რომ დღეს ჩვენ გვექნება საუბარი ძუძუს კიბოზე, გვექნება საუბარი ფილტვის კიბოზე, გვექნება საუბარი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ ძალიან რთული დაავადებების პრევენციაზე, გვექნება საუბარი იმ სახელმწიფო პროგრამაზე, რომელიც ითვალისწინებს ამ ტიპის და ამ დიაგნოზის მკურნალობას და ასევე ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ იქამდე, სანამ უფრო ცალკე გავშლით თემას. ესენი გახლავთ კავკასიის მედიცინის ცენტრის წამყვანი ექიმები, კლინიკური ონკოლოგი ბატონი ივანე კილაძე, რომელსაც მივესალმები, და ასევე ქალბატონი ლიკა კაცელაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. თემა, მოდით არ დავმალოთ, რომ არ არის ახლა მარტივი და სასიამოვნო, მაგრამ არის აქტუალური და თუ ამ თემაზე რეალურად არ ვისაუბრეთ, ინფორმაციის ნაკლებობა შემდეგ იწვევს იმას, რასაც იწვევს ხოლმე, და ამას ხატყობს კიდევაც ის, რომ თქვენ აი ეთერს გარეთაც საუბრობდით, ძალიან დიდი რაოდენობით პაციენტებს იღებთ დღეს განმავლობაში და ეს თავისთავად კარგია, რომ ეს პაციენტები მოდიან თქვენამდე, მაგრამ ცუდია, რომ ჩვენ ბევრი არაფერი ვიცით იმ პრევენციის შესახებ, რომელიც შეიძლება დაგვეხმაროს ამა თუ იმ დაავადების პრევენციაში. ვარდისფერი ოქტომბერი სახელი ლამაზად ჩხერს, მაგრამ იმის უკან იმალება ბევრი რამ, ხო? სავარაუდოდ ასეთი დღეები წესდება ხოლმე მაშინ, როდესაც ადამიანები იმისთვის, რომ ადამიანებმა მეტი ინფორმაცია გაიგონ ამა თუ იმ დაავადების შესახებ. თუ შეიძლება ცოტა მეტი რომ გითხრათ დაავადებაზე, რომლის შესახებაც ცნობადობის ამაღლება არის ნომერი პირველი ამოცანა, ვფიქრობ, ქალბატონებისთვის, და რახან პრევენცია ვახსენე გადაცემის შესავალ ნაწილში, თუ შეიძლება რომ ამაზეც ვისაუბროთ, ანუ რა ტიპის პრევენცია შეიძლება მივმართოთ წინასწარ იმისთვის, რომ საბოლოოდ აი ეს მძიმე შედეგი ავიცილოთ თავიდან. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან. მე ასე ვიცი ხოლმე ბევრი საუბარი შესავლისას, მაგრამ მოგესალმები და ახლა უკვე თქვენ გისმენთ. საღამო მშვიდობის. მართლა ძალიან საინტერესო თემა არის, მართალია რთული ალბათ მსმენელისთვის, მაგრამ აუცილებელია და წლების წინ, სადღაც 35 წლის წინ დაახლოებით, აქტუალური გახდა ეს თემა, რაც ნობადობა გაზრდილიყო ძუძუს კიბოს შესახებ, რადგან ჩვენც ალბათ ბევრ ადამიანს ვიცნობთ, ვისთვისაც სტიგმას წარმოადგენს ძუძუს კიბო, ვიცნობთ ადამიანებს, ვინცაც აქვს ესეთი დაავადება და ამას მალავენ. ერთ-ერთი პრობლემა იყო ის, რომ მაშინ ამ დროისთვის იყო სტიგმა ეს დაავადება და ბევრი ადამიანი მალავდა, ამიტომ ის რომ აქტუალობა გაიზარდა და ვარდისფერი ოქტომბერი შეიქმნა, ერთ-ერთი იყო ეს პრობლემა. მეორე, ადრეული ძუძუს გამოვლინების გაზრდა, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია, ამან უკვე დაამტკიცა, მსოფლიოში აღიარებულია ეს, და ის რომ თქვა დაავადების პირველ ეტაპზე, პირველ სტადიაზე გამოვლინება 100%-მდე ზრდის საერთო გადარჩენადობას, და ფაქტიურად ის ადამიანები, რომლებიც გამოავლენენ დაავადებას ადრეულ სტადიაზე, სრულად განიკურნებიან, და ის რომ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ ძუძუს კიბო არის განკურნებადი, სწორედ ეს პაციენტები მოიაზრებიან, ვინც ადრეულ სტადიაზე აღმოაჩენენ დაავადებას. და ეს, რა თქმა უნდა, ძალზედ მნიშვნელოვანია და ამაზე კარგი არაფერი ვერ შეიძლება, რომ შევთავაზოთ ადამიანს, რომ ადრეულად გამოავლინოს, რომელიც აუცილებლად გამოჯავრთელებით დამთავრდება. რაც შეეხება პრევენციას, ზოგადად რისკ ჯგუფები იყოფა ორ ნაწილად. ერთი რისკ ჯგუფები, რომლის შეცვლაც შეგვიძლია და რომელთაც შეგვიძლია თავი დავიცვათ ძუძუს კიბოსგან. და მეორე, რომელსაც ვერ ვცვლით, ესეთი მოცემულობა არის, და აი ამ დროს, როდესაც ვერ ვცვლით, სწორედ ამ დროს ადრეულად უნდა მივმართოთ. ეხლა როგორი, რომლები არის ესენი, ხო, საინტერესოა. რისი შეცვლაც არ შეგვიძლია, ეს არის ასაკი და სამწუხაროდ 45 წლიდან 75 წლამდე ქალბატონებს უფრო მაღალი რისკი აქვს დაემართოთ ძუძუს კიბო. მეორე, სქესი, რომელიც ქალებში, რა თქმა უნდა,
ხშირი არის, ну, ძირითადად ქალებში ხდება, თუმცა მამაკაცებშიც არის და ესეც აუცილებელია, რომ გაჟღერდეს, რომ მამაკაცები, რომელთაც წარმონაქმნი აღინიშნებათ, უნდა მიმართონ ონკოლოგს აუცილებლად. Და ასევე ის, რომ რეპროდუქციული ასაკი ხანძივად შეიძლება გაგრძელდეს, ესეც ერთ-ერთი რისკ ფაქტორია, რომელსაც ვიცვლით, ეთნიკურობა სამწუხაროდ კავკასიური რასა არის უფრო მაღალ რისკში ძუძუსკიბოს განვითარების სხვა რასებთან შედარებით, ამიტომ კავკასიელებს მეტი ყურადღება გმართებს. Რაც შეეხება რისი შეცვლა შეგვიძლია. Ანუ შევთანხმდეთ იმაზე, რასაც ვერ ვცვლით, ამ შემთხვევაში ვაქტიურებთ ვიზიტს ექიმთან, იმიტომ რომ ვიცით უკვე და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ერთხელ კიდევ გავაჟღერებთ იმას, რომ ადრეული გამოვლინება სრულიად გამოჯამრთელებით მთავრდება, ანუ ეს პაციენტები, ვინც ვერ ცვლიან რისკ ფაქტორებს, მიმართავენ ექიმს. შესაბამისად ისინი გამოჯამრთელდებიან. მეორე რისკ ჯგუფები, რომლებიც არის, რომელსაც შეგვიძლია რომ შევცვალოთ, ეს არის წონა, იმიტომ რომ სიმსუქნე არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და სწორედ ქალბატონები, რომლებიც პოსტმენოპაუზაში, ანუ ასაკში უფრო მეტად იმატებენ წონაში, ისინი მაღალ რისკში არიან, ამიტომ წონის კონტროლი, რაც შეგვიძლია სწორი კვებით, ფიზიკური აქტივობით მივახციოთ. დიაბეტი და დიაბეტიც ასევე არასწორი კვებასთან და ჯანსაღ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული, ესეც რისკ ფაქტორი არის და ამისგანაც დაცვათ შეგვიძლია ჯანსაღ ცხოვრების წესით. Და ასევე ის რისკ ფაქტორი მწევლობა და ალკოჰოლის ჭარბი მოხმარებაც არის ერთ-ერთი ძუძუსკიბოს განვითარების რისკ ფაქტორი, რომლისგან დაცვაც ჩვენს ხელშია და ჩვენი საკუთარი გადაწყვეტილება. ამიტომ შეიქმნა ეს ვარდისფერი ოქტომბერი მთელი თვის განმავლობაში, რომ მოხდეს აქტიური განჟღერება ამის, რომ ჩვენ ძუძუსკიბოს შეგვიძლია ან დავიცვათ თავი გარკვეულ შემთხვევებში, ან მეორე მიმართოთ ადრეულად და რაც გამოჯავრთანების საწინდარი იქნება. აი ლიკა, თქვენ ახლა ახსენეთ თქვათ რისკ ფაქტორები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ. მეორე მხრივ გენეტიკაზე მინდა შეგეკითხოთ, რამდენად აქტიურია შემთხვევები, რომ სადაც აი გენეტიკიდან გამომდინარე თქვა დედას ჰქონდა დაავადება და შემდეგ შულს განსაკუთრებული ყურადღება სჭირდება. ძალიან საინტერესო თემა არის და მთელი მსოფლიოს ყურადღება მიპყრობილია აქეთ, რომ ეხა აღმოჩნდა და უკვე ბოლო 10 წელია ვიცით, რომ ტკიბოს თავის საკუთარი გენეტიკა გააჩნია და ეს გენეტიკა ჯერ უტოპიაა და ძალიან ბევრი ინფორმაცია გვაქვს, ძალიან ბევრი ინფორმაცია ჯერ კიდევ წინ გვაქვს. თუმცა ერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ პაციენტების ძუძუსკიბოს მქონე პაციენტების მხოლოდ 10%-ამდე არის ისინი გამოვლენილი, ვისაც გენეტიკურად აქვს დატვირთვა, თუმცა იმ პაციენტებს, რომელთაც გენეტიკური დატვირთვა აქვთ, 85%-ში ემართება ძუძუსკიბო. ანუ ზოგადად 100 პაციენტიდან შეიძლება 10-15 პაციენტს ქონდეს გენეტიკური გადაცემული ძუძუსკიბო, თუმცა ამათ შანსი ძალიან, აი თუნდაც გავახსენებთ ანჯელინა ჯოლის ისტორიას, რომელიც ნუ მსოფლიოში უკვე ცნობილია დიდი ხანია, რომელსაც ქონდა გენეტიკურად, ჩვენ ექიმებისთვის ახაც არ ვიცი მაყურებლისთვის, BRCA მუტაცია არის ესეთი ცნობილი 1 და 2 მუტაცია, რომელიც აღმოჩენის შემთხვევაში ქალბატონებს აქვს ძუძუსკიბოს განვითარების 85%, ხოლო საკვერცხის და სხვა გინეკოლოგიური სიმსივნეები 75%. ამიტომ ესეთი პაციენტები ბოლო დროს უკვე მოგმართავენ ჩვენ და მათ უგეგმავთ მომავალს, უგეგმავთ ანალიზებს, არიან მკაცრი მეთოლყურეობის ქვეშ და ფაქტიურად ისინი თუ მიყვებიან აი ამ ყველა ეტაპს, რაც გასავლელი არის, რომელთაც გენეტიკურად დატვირთვა აქვთ, ისინი დაცულები არიან იმ მაღალი შანსისგან, რომელიც აქვთ. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არ არის დიდი ჯგუფი პაციენტების. ანუ რა მინდა ამით თქვა, რომ თუ თქვათ პაციენტს არ აქვს დაჭირთვა, არავის ქონია ოჯახში, მშობლებს, დედას, მამებს, ეს არ იცავს მათ ძუძუსკიბოს. ხო, მით უმეტეს რომ ეს რისკ ფაქტორები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, საკმაოდ დიდი ჯგუფია ადამიანების, იმის გათვალისწინებთ, რომ საქართველოში ჭარბი წონა, დიაბეტი, მწეველობა ერთ-ერთი წამყვანი პრობლემაა და ამდენად მნიშვნელოვანია, რომ 40 წელზევით, როგორც თქვენ ბრძანეთ, განსაკუთრებული ყურადღებით მივადევნოთ თვალი ამ პრობლემას. იცით რა მინდა, დიახ?
სამწუხარო სტატისტიკა მინდა და მე თქვა რომ ფაქტიურად მთელ მსოფლიოში 1,000,000-ზე მეტი არის ყოველწლიურად გამონაკლისი ზუსტკებას პაციენტი და აღმოჩნდა რომ ყოველ მერვე ქალბატონს ამ ასაკში 40 წლის შემდგომ ყოველ მერვეს აქვს ზუსტკებას გამონაკლის შანსი. ამიტომ ემართებათ ან აქვს და არ გამოავლენენ დროულად. ამიტომ ზართული წარმოსადგენია 8 ქალბატონში რომ იცი რომ ერთ-ერთს კიბო აქვს და ჯერჯერობით არ გამოავლენილა. ესეც ერთ-ერთი მესიჯი მინდა იყოს მოყურებლისთვის რომ ის რა თქმა უნდა მე არ დამემართება, არ არის სწორი თავარია ადრეულად გამოავლინოთ და რაც უნდა სრულყოფილად გამოაჯავრთელებს და საუკეთესო გამოსავლამდე მიგვიყვანს. ფანტაშორის ეს დავამატებ რომ რაზედას ახალი გამისაუბრა გენეტიკური ფაქტორი ჩვენ ვიყავით იმ ჯგუფის წევრები რომლებმაც პირველად საქართველოში გამოიკვლია ეს გენეტიკური ფაქტორი ეს მოხდა დაავადებათა კონტროლის ცენტრის დაბუგარის ლაბორატორიის ძალიან აქტიური მონაწილეობით და გამოვიკვლეთ 100 პაციენტი ქართველი რომლებსაც ჰქონდათ მაღალი რისკი ასე ვთქვათ რომ იყვნენ თუ არა ისინი ამ მუტაციის მატარებლები და საკმაოდ დაბალი პროცენტი იყო რა თქმა უნდა ესე პოპულაციაზე ვისაუბრებთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში პაციენტების რაღაც რაოდენობა რომელიც სხვადასხვა პოპულაციაში სხვადასხვანაირი არის საქართველოსში საკმაოდ დაბალი იყო 100 ადამიანი და რომელსაც შესაძლოა რომ ქონოდა და მაღალი რისკის ქვეშ იყვნენ ხოდა მხოლოდ 900 დაუდგინდა ამ გენის მატარებლობა რომელიც ასევე ასე ვთქვათ პირველი ნაბიჯები არის ამ დიდი გზის რომელიც მათ ჩვენმა ქვეყანას რომელიც ჩვენ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს. კი ბატონო, იცით რა მინდა გითხოთ, აი როცა ჩვენ ახლა საუბრობთ იმაზე, ვინ შეიძლება რის ჯგუფში აღმოჩნდეს, აქვე აუცილებლად მინდა გითხოთ პირველად სიმპტომებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და საყურადღებო. დღეს ბევრი ექიმი საუბრობს იმას, რომ აი კულტურა ექიმთან მიმართვიანობის საპრევენციოდ უბრალოდ გაიზარდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, მაგრამ სამწუხარო ძალიან დიდია პროცენტი ადამიანების, რომელიც მაშინ მიდის ისევ ექიმთან, როცა მას ძალიან სჭირდება, ძალიან უჭირს ან რაღაც აწუხებს. აი სიმპტომით თუ შეიძლება განსაზღვროთ რა ტიპის სიმპტომი არის, ვთქვათ, განსაკუთრებით საყურადღებო, როცა ჩვენ მკერდის სიმსივნეზე ვსაუბრობთ, ანუ ძუძუსკიბოზე ვსაუბრობთ, რა არის ის, რაც უნდა ვთქვათ, განსაკუთრებულად არ მივაყურადოთ. მაგალითად, ეს არის ტკივილის შეგრძნება, მაგალითად, ეს არის ანამნეში სხვადასხვა ტიპის წარმონაქმნები, რომელიც სხვადასხვა დროს აღმოვაჩინეთ შემთხვევით რადიოლოგიური კვლევისას. აი რა არის აქ საყურადღებო, თუ შეიძლება გვითხრათ? საყურადღებო სიმპტომები ძალიან მარტივი არის, რომელიც აბსოლუტურად ყველა ქალისთვის არის ხელმისაწვდომი, იმას გულისხმობ, რომ ვიზუალურად ერთი როცვლილება მკერდის ასიმეტრია არის ერთ-ერთი საყურადღებო ცვლილება. წარმონაქმნის არსებობა, როდესაც შემთხვევით შეიძლება დაბანის დროს ან ისეც რაიმე წარმონაქმნის შევიგზნოთ სარძევე ჯირკვლის არეში, ასევე ძალიან საყურადღებო არის გამონადენი პათოლოგიური და გულისხმობ სისხლიან გამონადენს თვრილიდან. არსებობს ასევე რაღაცა ის გაიდლაინი, რომელიც გაწერილია ხომ თქვათ და რომელსაც თქვენ მიყვებით. აი დიაგნოზის დასმიდან რა ეტაპი იწყება, თუ შეიძლება რა გითხრათ? ამ შემთხვევაში დიაგნოზის დასმიდან არის შემდეგი ეტაპი, ანუ როდესაც ხდება ასე ვთქვათ აღმოჩენა რაიმე წარმონაქმნის, რომელიც გავს ძალიან ავთისებიან სიმსივნეს, ამის შემდგომ უკვე იწყება გამოკვლევა. გამოკვლევა ძალიან მარტივად რო ვთქვათ და ყველაფრის ხელმისაწვდომი და გასაგები რო იყოს, არის რეალურად ორი რამ. ერთი არის რომ დავადგინოთ რა ტიპის სიმსივნე არის, ანუ ბიოპსია, რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთდეს და ეს ბიოპსიაზე ათასნაირი ასე ვთქვათ სხვადასხვა იდეა და მითი არსებობს და მე გეტყვით რომ ბიოპსია უკვე დაამტკიცად მედიცინამ რომ არის აბსოლუტურად უსაფრთხო და აუცილებელი ძუძუ. უფრო შიში ვიდრე მითი ბატონო. დიახ, ბევრი რაღაც ფაქტორი ნამდვილად გეთანხმებით და მეორე ეს მომენტი არის რომ გავარკვიოთ როგორი არის დაავადების გავრცელება. ანუ დიაგნოსტირება, რასაც ქვია ჰისტოლოგიური კვლევა და ასე ვთქვათ რასაც ადამიანებს შეძახიან ამ სიმსივნის კვლევას და მეორე რომ როგორი არის დაავადების გავრცელება. დღესდღეობით საქართველოში თუკი რამე არსებობს ასე ვთქვათ ძუძუსკიბოს გარშემო რაიმე გამოკვლევა ყველაფერი არის საქართველოში მისაწვდომი არის და რაც ყველაზე საოცრება არის ის მომენტი არის რომ არსებობს აბსოლუტურად უფასო პროგრამა რომელიც წლებია უკვე საქართველოში არსებობს ძუძუსკიბოს ასე ვთქვათ ადრეულ ეტაპზე აღმოჩენა და ამაში ძალიან მნიშვნელოვანია და რო იყოს ჩართული რაც შეიძლება დიდი რაოდენობით მოსახლეობა ქალი 40 წლის ასაკიდან ყველასთვის არის უფასო ყოველწლიური მამოგრაფიული კვლევა, მათ შორის ჩვენ კლინიკაში არის ძალიან აქტიურად დანერგილი კავკასიის მედიცინის ცენტრში ეს ყველაფერი და
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ გაითვალისწინოს, რომ წელიწადში ერთხელ ნებისმიერი შემთხვევაში ყველა ქალმა უნდა მიმართოს უფასოს სკრინინგული, რასაც ქვია, მამოგრაფიულ კვლევაზე, რომელიც სულ რაღაც რამოდენიმე წამიგრძელდება და ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი აღმოვაჩინოთ. Თავი დავიცვათ. Ძია, დავამატებ ერთს, რომ აი ესე მამოგრაფიით აღმოჩენილი ძუძუს კიბოდა არა თითქოს სინჯვი და უკვე სიმპტომი რა გამოვლინდება, ხუთწლიანი გადარჩენადობა 35%-ით არის განსხვავებული, ანუ უფრო მეტი შანსი აქვთ გადარჩენის, ვინც მამოგრაფიით გამოვლინდება, ვიდრე ისინი მის თვითონ გაისინჯავენ სიმსივნეს. ანუ ჩვენ უნდა მიმართოთ გამოკვლევისთვის მაშინ, როდესაც სანამ სიმსივნეს გავისინჯავთ. რა თქმა უნდა, მერე აუცილებლად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ალიკა, ეს გასინჯული სიმსივნე შეიძლება არ იყოს ავთვისებიანი ხვასია. რა თქმა უნდა, კი, ანუ სტატისტიკურად არის ეს, რომ თუ ძუძუში არის სინჯება ჯერ წარმონაქმნი და მამოგრაფიით ხდება მისი გამოვლენა და აღმოჩნდება, რომ ეს არის კიბო, ანუ ძალიან მაღალი აქვთ იმის შანსი, რომ ისინი გადარჩნენ, გამოჯავრთელდნენ და აბსოლუტურად დავუკვირდება. ანუ ჯერ ეს სტადია არ არის, სავარაუდოდ, ხო? რა სტადიაზე შეიძლება, რომ წარმონაქმნი ხელშესახები გახდეს, ხო? თუმცა ანუ შეიძლება არის სინჯებოდეს და აღმოჩნდეს, რომ უფრო იყოს დიდი სტადია, თუმცა პაციენტი ვერ ამჩნევდეს ამას და მამოგრაფიამ გამოავლინა, რომ იყოს სხვა უფრო შორსასული სტადია, ვიდრე პირველი, ანუ არ ნიშნა, არ უდრის პირდაპირ ნულოვან სტადიას ადრეული გამოვლინება, ესე უსიმპტომო, თუმცა მაღალი შანსი აქვს გამოჯავრება. თქვენ ძალეთ, რომ ყველაფერი ინდივიდუალურია, მაგრამ აი დაახლოებით რო გითხრათ, ხანგრძლივი ამ მკურნალობის პროცესი, რა ეტაპებს გადიან პაციენტები და რამდენი ხანი შეიძლება ამასთან? მკურნალობის ორი დღიდან შესაძლოა ერთი წლის განმავლობაში პაციენტები გადიოდნენ და შეიძლება მეტიც. როგორც კიდევ მესამე თუ ანუ გამეორდები, კიდევ ერთხელ ეს ინდივიდუალური მიდგომით ხდება და თუმცა შეიძლება პაციენტმა ძუძუს კიბოს განიკურნოს აბსოლუტურად ამბულატორიულად მიმართოს ქირურგიისთვის და აღმოჩნდეს, რომ მას არაფერი დამატებითი მკურნალობა არ ესაჭიროება და მეორე დღეს გააგრძელოს სამსახურებრივი მოვალეობა. იმუშაოს შოულებრივად, პარასკევს გაიკეთოს ოპერაცია და ორშაბათს სამსახურში გავიდეს, ისე რომ არაფერი პრობლემა მის აქტიურ აი სახელმწიფო პროგრამა ვახსენეთ, სადაც სკრინინგი უფასოა და ვთქვა წელიწადში ერთხელ ეს ხელმისაწვდომი, მაგრამ არის თუ არა სახელმწიფო პროგრამა, რომელიც უკვე დასმული დიაგნოზის შემთხვევაში რაღაც ტიპით, რაღაცა ფორმით ეხმარება პაციენტებს? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფო ძალიან დიდ როლს თამაშობს და დიდი ხანია ეს აქტუალური გახდა მსოფლიოში და ჩვენს ქვეყანაშიც, რომ მოხდეს ძუძუს კიბოს ადრეული გამოვლინება და ამისთვის შექმნილი არის ეს პროგრამები. ასევე ჩვენი კლინიკა აქტიურად მონაწილეობს უკვე რამოდენიმე წელია და ჩვენთან ყოველდღიურად ხდება ექიმების ჩართულობა ამ პროცესში და ადრეული გამოვლინებისთვის ხელშეწყობა. ასევე თუ დაავადდნენ მკურნალობა დღესდღეობით ძალიან დიდი პროცენტი, ფაქტობრივად 100% სახელმწიფოსგან ხდება მკურნალობის დაფინანსება ქიმიოთერაპიის, რადიოთერაპიის, ჰორმონოთერაპიის, თუმცა იმის გარდა მსოფლიოში ყველა ვიცით, რომ დღესდღეობით ბოლო 10-15 წელია ყოველდღიურად ახალი იმუნოთერაპია იმერგება, რაც სამწუხაროდ ჩვენნაირი ქვეყნებისთვის და საუბრობდით მე და ბატონი ანუ ცოტა ხნის წინ, რომ ფაქტიურად მსოფლიოს 75% ვერ ახერხებს ამ იმუნოთერაპიის სარგებლობას, რაც იქნება ყოველდღიურად არის გამოცნობილი რამოდენიმე წლის წინ ნობელი დაიმსახურეს ჩვენმა კოლეგებმა და ჩვენს კლინიკაში ძუძუს კიბოსთვის იმუნოთერაპიის პროგრამა არის უფასო, რაც ყოველ წარმოუდგენელი იყო გარკვეული პერიოდის წინ. არსებობა სპეციალური სპონსორები არასაქართველოში, რა თქმა უნდა, რომლებიც ამ პროგრამისთვის გარკვეულ პაციენტებს, რა თქმა უნდა, ეს არ ეხება ყველას. იქ არის ძალიან კარგად გაწერილი პაციენტების ჯგუფი, რომლისთვის ეს მკურნალობა იქნება სასარგებლო და ეს პაციენტები სრულიად უფასოდ ღებულობენ იგივე მკურნალობას, რასაც მიიღებდნენ. კარგი შედეგები აქვთ, ლიკა. შედეგები არის ფანტასტიკური. ფანტასტიკური, აღო, ნუ რა თქმა უნდა, უნდა იყოს ეს პაციენტი შესაბამისი ამ მკურნალობისთვის. ანუ ის, რომ თქვა პაციენტს აქვს ძუძუს კიბო და ჭირდება იმუნოთერაპია, ეს ისე არ უდრის. პირდაპირ კავშირში არ არის, იქ არის რაღაც გარკვეული პაციენტები, რომლებსაც ესაჭიროება და ამათთვის ეს არის უნიკალური შანსი მიიღონ ეს მკურნალობა სრულიად უფასოდ. მესმის. რაც მსოფლიოს 75%-ში ხელმისაწვდომი არ არის. მესმის. ანუ ეს ძალიან ინდივიდუალური მიდგომის ამბავია, გამომდინარე მისი
თავისი ჩვენებებიდან, გამომდინარე დიაგნოზიდან და გამომდინარე ვთქვათ იქიდან ექიმი როგორ ჩათვლის საჭიროდ და რა გადაწყვეტილებას მიიღებს? მესმის ამას იღებს ჯგუფი, დიახ? დიახ. ჯგუფი, რომლებიც განიხილავენ და სწორედ ის გზა, რომელსაც ეს პაციენტი გადის, ერთ-ერთი ის გზა არის ჩვენი გუნდური მუშაობა, კონსილიუმი, მულტიდისციპლინარული მიდგომა და ყველა ერთად წყვეტს ამ პაციენტს, რომელი მკურნალობა უფრო ეფექტს მოუტანს. ფილტვის კიბო ახსენეთ, კიდევ ერთი დიაგნოზი, რომელსაც ძალიან გვეშინია. მოდით პირდაპირ ვიტყვი ამას, არაფერი აქ დასამალი არ არის და მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს იმედი, მოვისმინოთ რაღაც ისეთი, რაც ცოტათი უფრო მეტ იმედს მოგცემს, ხო? და მე ვიცი რომ თქვენ ამას ყველა არ იტყვით, თუ ეს იმედი არ არის, გვეტყვით რომ არ არის, ხო? ამიტომ თუ შეიძლება დავიწყოთ ამაზე საუბარი, აღნიშნე კიდევაც შეიძლება ვწდებითქო ბატონო ივანე, რომ თითქოს აი საზოგადოებაში ასეთი აზრი არსებობს, რომ ფილტვის კიბო ბოლო სტადიაზე ხდება მისი აღმოჩენა როგორც წესი, იმიტომ რომ გვიანი ჩენს თავს სიმპტომურად და მისი განკურნება ფაქტიურად შეუძლებელია. ასია, ეს სწორია ეს ვერსია? მოდი ხა ესე ვიტყოდი, რომ რეალურად რა ვიცი, ალბათ წლების განმავლობაში არის ეგეთი რაღაცა, რომ ავტოსებიანი სიმსივნე კიბო და რაღაცნაირად ხალხი ხელს იქნევს, მაგრამ ამ დაავადებასთან ერთად ადამიანებმა ისწავლეს ცხოვრება და ეს არის ქრონიკული დაავადება. თუ მას გადავიყვანთ ჩვენ ასე ვთქვათ ისეთ ფაზაში, რომელიც არ აქტიური იქნება, ამ დაავადებასთან ერთად ხალხი და მილიონობით ადამიანი დედამიწაზე და ათასობით ადამიანი საქართველოში ცხოვრობს ჩვეულებრივი ცხოვრების წესით. ოჯახდებიან, აჩენენ შვილებს, ესწრებიან შვილიშვილებს, უვლიან ოჯახებს და ასე და ასე შემდეგ. ქონიათ ასეთი შემთხვევები? უამრავი ადამიანი ხო გეუნებით, ეხლა ჩვენთან განყოფილებაში ერთ-ერთი ისეთი განყოფილება, რომელსაც ძალიან დიდი დატვირთვა აქვს საქართველოში. ძალიან ბევრი ადამიანი არის, ეხლა ჩვენ არ ვართ იმას აკის თქვათ, რომ 50 წლიანი გამოცდილება გქონდეს რეალურად, მაგრამ ის გამოცდილება და უკვე მინიმუმ საქართველოში მე დაახლოებით 16 წელია რაც მუშაობ, ლიკაც კიდე დაახლოებით ესე საკმაოდ დიდი გამოცდილებით, ეს პაციენტები არიან, რომლებმაც თქვათ 10 წლის წინ ჩაიტარეს მკურნალობა და დადიან პერიოდულად კონტროლზე. ესეთი არის ათასობით ადამიანი. მარტო ჩვენ ხო არა ვართ, არის ბევრი ასე თქვა წარმატებული ონკოლოგი და წარმატებული კლინიკა ამ ქვეყანაში. ამიტომ ეს ადამიანები და საერთოდ კიბო არ არის განაჩენი. იშვიათი შემთხვევები არის, როდესაც აბსოლუტურად შეიძლება უიმედო სიტუაცია იყოს, მაგრამ ძირითადად ეს არის დაავადება, რომლის მართვა არის შესაძლებელი 21 საუკუნეში. ძალიან მარტივ მაგალითს მოგიყვანთ. რაც თქვათ 15-20 წლის წინ იყო წარმოუდგენელი, რომ ფილტვის ბოლო სტადიის კიბოს დროს 5 წელი ვინმე ეცოცხლა, ეხა დაიდო მონაცემები იმუნოთერაპიის და თანამედროვე მკურნალობის ფონზე, პაციენტების მეოთხედი და მესამედი, ანუ 25-30% პაციენტების არის ცოცხალი და დაავადების კონტროლით 5 წლის შემდგომ. ეს 5 წელი არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად მე რაღაც მოუვა, მაგრამ აი პირველი სერიოზული ასე ვთქვათ ბარიერი 5 წელიწადი არის. აი ეხლა და თქვენ უკვე გამოსცადეთ ეს თქვენ თავზე. ესეთი პაციენტები ჩვენს გარშემოც არიან რა. ეხლა ფილტვის კიბოს ვამბობთ, რომელიც ყველაზე ერთ-ერთი სუდი დაავადებად იწლება, თუმცა გეტყვით რომ აი ყველაზე შორწასულ ფორმ მდგომარეობაშიც კი პაციენტების სიცოცხლის ხანგრძლივობა ეხლა უკვე საკმაოდ გაიზარდა და რეალურად ჩვენ გვყავს ესეთი პაციენტები. ნომერ პირველი არის ყველაზე ხშირი დაავადება როგორც დედამიწაზე, ასევე საქართველოში, ფილტვის კიბო ორივე ასაკში, ორივე სქესში უფრო სწორად, და ამ დაავადების მართვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ ამ საკითხზე ძალიან დიდი ხანია ვმუშაობ, წლები არის და უამრავი ასე ვთქვათ სამეცნიერო ნაშრომი გავაკეთეთ ამაზე. უამრავი ბარიერი არის, ამასაც არ დავმალავ, საქართველოში, ყოველ ქვეყანაში ალბათ, მაგრამ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენი პაციენტები იყვნენ ჯანმრთელად, დაავადება გაკონტროლებული და ასე ვთქვათ, მათ შეუნარჩუნოთ სიცოცხლე და მათ გაუხანგრძლივოთ სიცოცხლე, ან საერთოდ გამოვაჯანმრთელოთ რიგ შემთხვევებშიც კი. ასე რომ კიბო განაჩენი ნამდვილად არ არის, კიბო არის დაავადება, რომელსაც ძალიან სერიოზული მკურნალობა ჭირდება, ჭირდება დიდი ძალისხმევა, როგორც ექიმისგან, ასევე პაციენტისგან და მისი ოჯახის წევრებისგან და უიმედო სიტუაცია არ არის. ყოველ დღე ამაში ვწმუნდებით. მე ეს ლიკას და მთელი ჩვენი გუნდი, როდესაც ესეთი პაციენტები მოდიან.
Цитрами так и тхота имеют кирк и давать срота и тхоз гисвав дит тавда пирола тром титкос гвиани чен ставсу асиан бобен хо ай эсет хом ткат зузуски бо савитара ли сада чо рагат снайра целит за черт хлва контролепт рогурст кен бзане туам рекомендация сми уабит тавс арамет эси шем тхова роца ну пилт обзеч уми гуакс маши роца рагат сати писан тебити процесси шейдзреба виеч вот маграм асиамис контроли хо асет системат урхасия царат арабс рогурст შეიძლება ხდებოდეს ზუზუსკი ზუზუ შემთხვევაში. Ამიტომ მითხოთ, აი აქ რა საპრევენციო შეიძლება დავინახოთ ერთის მხრივ და ვურჩიოთ ადამიანებს და მეორეს მხრივ სიმპტომებზე მინდა შეგეკითხოთ. ბატონო ივანე, მესმის რომ ეს სიმპტომები რაღაცით შეიძლება გავდეს აბსოლუტურად სხვა ტიპის დაავადებას, მაგალითად პნევმონიას, მაგრამ არის თუ არა რაიმე გამოკვეთილი სიმპტომი, რაზეც შეიძლება რომ იგვანიშნოთ? Ცოტა კომპლექსური კითხვა არის და რაღაც ეტაპობრივად მიყვები რომ პასუხი გაცეთ. Ანუ დავიწყებ იქიდან რომ კი მართალია უფრო ხშირად დაავადების გამოვლინება ხდება გვიან სტადიებზე, შეხება ფილტვის კიბოს, იმიტომ რომ არ ხდება დიაგნოსტირება, არ ხდება ექიმთან მიმართვიანობა და ის პაციენტები რომლებიც რისკ ჯგუფში იმყოფებიან არ მიმართავენ დროულად ექიმს. ისეთ რისკ ჯგუფებს წარმოადგენენ პაციენტები რომლებიც არიან წევლები აქტიური ან ყოფილი მწევლები, რომლებიც 15 წლის განმავლობაში მაინც იყვნენ ქეში ერთი კოლოფი სიგარეტის მომხმარებლები, ესენი შემდგომაც, როდესაც თავს ანებებენ, არიან რისკის ჯგუფის მქონე პაციენტები. სამწუხაროდ ის მიდგომა არა მარტო საქართველოში, სოფლიოშიც, რომ პაციენტმა მიმართოს ექიმს სიმპტომების გაჩენამდე, არ არის ესეთი რუტინული, ფილტვის კიბოს რაც შეეხება, მეცნიერებამ დაადგინა, რომ ადრეული გამოვლინება ფილტვის კიბოსი ასევე გამოჯანმრთელებით სრულდება და ეს ძალიან კარგია და ვისურვებდი რომ ბევრი ადრეულ სტადიაზე გამოვლენილი იყოს და არა დაგვიანებული და საბედნიეროდ რაც კარგი მოგვიჭადა კოვიდმა და რაღაცა პოზიტივი შეიძლება დავინახოთ ეს იყო იმ პაციენტების გამოვლენა რომელსაც კოვიდის გამო მოხდა კომპიუტერული ტომოგრაფია და ჩვენ კოლეგები ერთმანეთში წვლის შემდეგ ამ ინფორმაციას ჯერ სტატისტიკურად არ დამუშავებულა და რა თქმა უნდა ამას რო გვჩვენებს თუმცა არაერთი შემთხვევა კოვიდმა გამოავლინა შემთხვევით ნანახი ფილტვის კიბო, რომელიც კოვიდის შემდგომ ჩაიდა ჩატარდა შეტანის მკურნალობა და ეს პაციენტები გამოჯანმრთელდნენ, ამიტომ ერთგვარი გადარჩევა მოხდა ამ პაციენტების, ამ კოვიდის გამო უამრავი ტომოგრაფიული კვლევა მოხდა, უამრავი პაციენტი შევისწავლეთ, რომლებიც სხვა შემთხვევაში, რომ არა კოვიდი, დაგვიანებულ სტადიაზე მიმართავდნენ ექიმს, როდესაც სიმპტომი გამოვლინდებოდა. რა შეეხება სიმპტომებს, რომელიც ბოლოსკენ მკითხეთ, სიმპტომი ეს არის ძალიან მრავალფეროვანი, დაწყებული იქიდან რომ შეიძლება ეს სიმპტომი იყოს სახსრების ტკივილი და ეს პაციენტები რევმატოლოგს მიმართავდნენ, ეს შეიძლება იყოს არაპირდაპირი ნიშანი ფილტვის კიბოს არსებობის. ამიტომ ეს უკვე ძალიან რთულ სტადიაზე ლიკა, არა, შეიძლება დასაწყის სტადიაზე პაციენტი იქამდე სანამ ხვლა ექნება, ქონდეს რაღაცა აბსოლუტურად გაურკვეველი სიმპტომი, რომელიც სამწუხაროდ წლების განმავლობაში შეიძლება იყოს ნამარხი როგორც სხვა თანხლები დაავადება, მაგალითად რევმატოიდული ართრიტი. ამიტომ ის რომ თქვა პაციენტი უნდა აქტიურად თავისი ცხოვრების წესი რაღაცა თვითონ უნდა იყოს პასუხისმგებელი და ის რომ ის მწველია უნდა ქვეცნობიერად ფიქრობდეს რომ ონკოლოგსაც მიმართოს ოჯახის ექიმზე ამაზე ისაუბროს, ეს ძალიან აქტუალური არის და ფილტვის კიბო შემდგომ ნოემბერიც მიეძღვნება იმისთვის რომ ვისაუბროთ აქტიურ კი სოფლიოში არის მოკლედ ფილტვის კიბოს თვეც და შემდეგ ამაზეც ვისაუბრებთ. სიმპტომები მრავალფეროვანია, წონის კლება, სისუსტე, ხველა, ანუ მხოლოდ ხველით არ შემოიფარგლებით და რაღაცა გაურკვეველი სიმპტომი, ფიქრობ რომ ყველა ადამიანმა თავის ორგანიზმს უნდა უსმინოს, გაითვალისწინოს თავისი რისკები, როგორც ასევე არა მხოლოდ აქტიური მწერლობა, ასევე პასიური მწერლობა და ასევე სხვა გარემო პირობები, ასბესთან და სხვა სამუშაო პირობები. აი აქვე ხა თქვენ რახან ამაზე საუბრობთ, იგივე მწეველობაზე, იგივე სხვა ტიპის ფაქტორებზე, ხა დაახლოებით ალბათ ვიცი, რასაც მიპასუხებთ, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ. აი ხომ გაგვიგია ძალიან ხშირად, რომ ადამიანი აბსოლუტურად ჯანმრთელი, არანაირი თანხლები დაავადებით,
არანაირი რისკ ფაქტორი. Თაი ყოფი ცხოვრებაში ასაბობ თორმე არ ეწეოდა, არ სვავდა, აქტიურად ცხოვრობდა და მაინც მას აქვს საკმაოდ აი ეს რამე ხდება. ეს პაციენტები არიან 10% მხოლოდ და 91% აუცილებლად რისკ ფაქტორის შემცველი და ეს არ არის ეს არის რეალური პაციენტების დათვლით და ეს არ არის ერთი წლის ანგარიში, არამედ არის უკვე ბოლო 20-30 წელია რაც ამაზე საუბარი. რა თქმა უნდა არიან 10% პაციენტების, რომელსაც რაღაც გარკვეული რისკ ფაქტორი არ აქვს და ეს უკვე არის გენეტიკური მუტაციები, რომელიც ამ კონკრეტულ თუმცა დაბალ პროცენტში 10% მხოლოდ. და მე რაღაცა ისე ხდება ადამიანის ბუნება და ფსიქოლოგია, ისე არის მოწყობილი, თითქოს ფიქრობ, რომ იმ 100-დან 10 პაციენტის ინფორმაციას ავრცელებ, რომ რაღაცა იმედი ჩაუსახო, თუმცა ჩვენ არ შეგვიძლია რეალობაზე თვალი დავხუჭოთ და ეს არ იქნება სწორი გამოსავალი, ამიტომ უნდა რაც ძირითადად არის ის 90%, რაც რისკ ფაქტორები არის, ეს უნდა თავი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის მოწევას დავანებოთ თავი და გასაღი ცხოვრებით ვიცხოვროთ. დიახ, აი თქვენ ბრძანეთ, რომ კოვიდმა რაღაც პონჩი რაღაც მომენტში გააკეთა ის, რომ თქვენ აღმოაჩინეთ სიმსივნე მასში, როცა მას არ ელოდით, ხომ? ანუ ფილტვების მონიტორინგის საფუძველზე. მაგრამ აი იცით რა მიდაკითხოთ, აი ბატონო ივანე, ქონიათ შემთხვევა, როდესაც კოვიდმა პროვოცირება მოახდინა ფილტვის კიბოსი? აი წავიდა რაღაცა ტიპის ანთებითი პროცესი, დააზიანა ფილტვი და შემდეგ წამოვიდა ეს პროცესი. კოვიდის პერიოდში აღმოჩნდა ძალიან ბევრი შემთხვევით ნანახი ფილტვის კიბო, რომელიც დადასტურდა შემდგომ პირველი, მეორე სიმპტომად, ბატონო, სიმპტომები, ანუ კოვიდის გამო ჩატარებული და ასე ვთქვათ, მოიმატა ადრეულმა ფილტვის კიბომ, მხოლოდ ამხოლოდ შემთხვევითობის პრინციპით, რომ კოვიდის დროს ყველას ასე ვთქვათ, უკეთებდნენ ძალიან დიდ რაოდენობით. Ну, კარგი საქმეც გაუკეთებია კოვიდს, ხო? კი, რაც ლიკამ თქვა, ზუსტად რაღაცა კოვიდის პლუსი ეგ იყო, ალბათ ერთად. ხოლოს, დიახ. რა შეიძლება, აი მაგას, მაგ შეკითხვაზე ჯერჯერობით არ არსებობს პასუხი, რამდენად კოვიდი არის ასოცირებული თუ არა, უბრალოდ არსებობს უარყოფითი პასუხი, მაგრამ გავაწლები და უკვე ამაზე უკვე გვექნება ჩვენ ინფორმაცია, რომ ვალიდური კვლევების დადებით შემდეგ. Ანუ ჭირდება ამას, რომ შეაფასონ, თუმცა ჯერჯერობით ამაზე მონაცემები არ არსებობს. ფილტვის კიბოს მკურნალობა. რა ტიპის მკურნალობაა ეს? აი, იცით რა მიდაკითხოთ, აი თქვენ ბრძანეთ, რომ მაგალითად ის რა ცოტა ხნის წინ, აი უახლოესი წარსულის პერიოდშიც კი იყო წარმოუდგენელიო, დღეს ჩვენ მივიღეთ აბსოლუტოდ განსხვავებული სურათიო, რომ მაგალითად ბოლო სტადიის შემთხვევაშიც კი ადამიანებს მინიმუმ 5 წლით უხანგრძლივებს ციცოცხლეს და მაქსიმუმ შეიძლება ბევრად მეტი და ღმერთმაქნას ასეთი ბევრად მეტი იყოს ძალიან ბევრი. აი რა არის ის მთავარი სტანდარტი, რაც აი ოქროს სტანდარტი, რაც დაიდო და რამაც მოგცათ რეალურად ეს შედეგი? მაგალითად იმ ტიპის იმუნოთერაპია, რაზეც თქვა ქალტონ ლიკა საუბრობდა? იცით რა არის? მთავარი პრინციპი აქ არის ერთი. აი რაც უნდა ვისაუბროთ ყველაფერზე. ეს არის ცოდნა და ეს არის განათლება. აქედან იწყება ყველაფერი. ანუ რაც უნდა ძლიერი მანქანა იყოს, რკინა, სხვადასხვა მედიკამენტი, ამას ყველაფერს ჭირდება ძალიან ზუსტი გამოყენება, სწორი დაგეგმვა და ასე და ასე შემდგომ. რეალურად ის მომენტია, რომ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან დიდი ცოდნა დაგროვდა საქართველოში. უამრავი ონკოლოგი, მათ შორის ჩვენც, უამრავი კურსი გავიარეთ, რასაც ქვია თქვა ცოდნის შეძენა. ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რაც გავაკეთეთ, დავნერგეთ მულტიდისციპლინარული, ანუ სხვადასხვა ექიმების, ანუ მრავალდარგობრივი შეხვედრები, როდესაც ერთ პაციენტს განიხილავს დაახლოებით 10-15 და 20 ექიმი სხვადასხვა დარგის. ეს არის ყველაზე დიდი წარმატება და ამის შემდგომ, უკვე ამ გადაწყვეტილების შემდგომ, უკვე ხდება ზუსტად ამ პაციენტზე მორგებული ის მაქსიმალურად სწორი და მაქსიმალურად ეფექტური მკურნალობა, რომელსაც მიყვავართ მე შედეგამდე. და ეს შედეგი დგება კიდევ ამ გადაწყვეტილების მიღების შემდგომ, იმიტომ რომ გვაქვს უკვე უფრო თანამედროვე მედიკამენტები, უფრო კარგი, ასე ვთქვათ, აპარატურა, უფრო დაიხვეწა ოპერაციების სტრატეგია და თვითონ ეს ოპერაციის ტექნიკები და ასე და ასე შემდგომ, მაგრამ მთავარი არსი ეს არის ცოდნა, რომელიც ვერც შეიძლება ვერც ვერანაირად ვერ გამოაკოპირებ, ეს არის წლებით არანორმალური შრომის შედეგად მიღწეული და ამ ცოდნას ერთმანეთს უზიარებთ, მუდმივად ვართ ჩართული განუწყვეტელ
ასე ვთქვათ, სამედიცინო ცოდნის და ტრენინგის პროცესში, რომელიც ძალიან გვეხმარება ამ ყველაფერში და ეს ყველაფერი აისახება. ხო, ცხადია, განვითარება ყველა პროფესიაში ასეა განვითარების გარეშე. მე მიხარია, რომ თქვენ ნამდვილად აი ამ გუნდს წარმოადგენთ, რომელსაც ერთის მხრივ ხელთ აქვს ისტორიები ძალიან ბევრი გამოჯამთელებული პაციენტის და მეორეს მხრივ აი ეს პროგრესირებადი მუდმივი სიახლეები, რაც ზუსტად ისევ ამის კენარი მიმართული, რაც შეიძლება ბევრი პაციენტი გადარჩეს, რაც შეიძლება დროულად და რაც შეიძლება კარგად. იცით რა არის, რაღან თქვენ აქ ხართ, არ მინდა შანსი გაუშვა ხელიდან და შეგეკითხოთ აი იმ მოსაზრებაზე, რომელიც საქართველოში ისევ გავრცელებულია, სანამ საზღვარგარეთ მკურნალობის თემაზე დავსვამ კითხვას. ეს არის აი კომპიუტერული ტომოგრაფიის კვლევა, რაზეც აი მუდმივად ახლა თქვენ ჩემზე უკეთ. იცით, არის ასეთი მოსაზრება, რომ მხოლოდ აი ორი ასეთი კლინიკა, ორი ასეთი ექიმი, რომელიც ატარებს ამ კვლევას და სხვა შემთხვევაში შეიძლება ჩვენ ვერ მივიღოთ ზუსტი პასუხი. იგივე ბიოფსიაზეც, აი ძალიან ხშირად გვესმის, რომ აი ამ კონკრეტულ ექიმთან უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ რა არის ეს, ბატონო ივანე, ანუ ესეა, რომ თქვათ, რამდენიმე ექიმია, ვისაც შეიძლება ვენდოთ, რამდენიმე ადამიანია, ვინც შეიძლება სწორად წაიკითხოს დიაგნოზი და სხვა შემთხვევაში, ახლა თქვენ ხომ იცით, რომ ეს პრობლემა საქართველოში არის როგორც პრობლემა? ნამდვილად გულწრფელად კი პასუხებთ, რომ ძალიან ბევრი კარგი ექიმია საქართველოში. ეხა შეიძლება 100-დან 100 არა, მაგრამ ძალიან ბევრი კარგი ექიმია და ნამდვილად ეს არის აბსოლუტურად რაღაცა სიცრუე და სიმცდარე და რაღაც აბსოლუტურად ჰაერზე მოტანილი ის, რომ მანდამაინც კომპიუტერულ ტომოგრაფიას ერთი ან ორი ადამიანი კითხულობს. არაჩვეულებრივი ახალგაზრდები მოდიან, არაჩვეულებრივი ექიმები არიან, ვინც გამოცდილი არის და ძალიან ბევრი, ძალიან დიდი რაოდენობით არის რა, კიდევ ერთხელ გეუბნები, იგივე ბიოფსიებს შეეხება ყველაფერს. ანუ საქართველოში დღესდღეობით არის საკმაოდ ბევრი კლინიკა, სადაც მაღალ დონეზე არის გარკვეული სერვისები, გარკვეული სამსახური. კარგი, აი მაშინ ასე კითხავთ, აი იგივე კავკასიის მედიცინის ცენტრის მაგალითსაც შეიკრიბეთ ქვეყნის წამყვანი სპეციალისტები. ნუ ახლა ონკოლოგიაზე ვსაუბრობთ. არის თუ არა სერვისი იმ ხარისხის, რა ხარისხიც აბსოლუტურად საკმარისია და უტოლდება მსოფლიო განვითარებული ქვეყნების მაგალითს და აქედან გამომდინარე ბოლო კითხვას დაგისაოთ, რატომ ხდება ამდენი პაციენტის გადინება მაგალითად იგივე თურქეთში, განსაკუთრებით რაც ჩვენ ონკოლოგიაზე გვაქვს საუბარი? რთული და ეს კომპლექსური ალიკა შეიძლება იყოს. იცით რა, აი რა შეეხება ჩვენს კლინიკასთან დაკავშირებით, რომ ასე კითხვა, მაშინ როდესაც იყო საუბარი რადიოლოგებმა შემოგთავაზეს, რომ ხომ არ ყოფილიყო, რაღაც გულწრფელად გიპასუხებთ, ხომ არ იყო ჩვენი მხრიდან მოთხოვნილება, რომ ტომოგრაფიის გაშიფრა მომხდარიყო ევროპელი და ამერიკელი ექსპერტების მიერ, რაზეც ჩვენ აბსოლუტურად უარი ვუთხარით. იმიტომ ამ ყველაფერს თვითონ კლინიკა ფინანსებდა, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა პაციენტის ასანაზღაურებელი. იმიტომ რომ აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ იმ რადიოლოგიის ხარისხში, რომელიც დღესდღეობით ჩვენთან კეთდება. არა მარტო ჩვენს კლინიკაში, არამედ როგორც ვატარო ვანომ თქვა, დღესდღეობით ის მითი, რომ და რეალურად ესე იყო, რომ წლების წინ საქართველოში არ იყო რადიოლოგია და ეს არ არის ვთქვათ არაფრიდან მოტანილი ინფორმაცია, ნამდვილად 20 წლის წინ, 15 წლის წინ ეს ერთეულ კლინიკებში იყო და მე ეს გავრცელდა და წლებია მოყვება მესმის ამ ყველაფერს, თუმცა დღესდღეობით ძალიან ბევრი რადიოლოგი არის ძალიან განათლებული, რომელსაც აბსოლუტურადობას უცხადებს და ნებისმიერი და არ საჭიროებს რაღაც განსაკუთრებულად გადამოწმებას, რისი შანსიც ჰქონდა და აბსოლუტურად ზედმეტად ჩავთვალეთ და არა საჭირო, თუმცა რა ვიცი, ჩვენთვის ყველაზე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რადიოლოგია, რომელსაც ჩვენ მიყრდნობით, იყოს ძალიან სუფასოვანი, მესმის. და სუფასოვანი, რაც პირდაპირ აისახება ჩვენი მუშაობის შედეგზე. კარგი, აი დიახ, რომ ჩვენ ამაზე უარს ვაცხადებთ, იყოს ჩვენი მხრიდან ძალიან დიდი. იმიტომ რომ ამაზე დაყრდნობით ვაკეთებთ პაციენტის სრულიად თელ მომავალს. ხო, მეტყვი ეს ახლა ჯაჭვია, ხო, ერთი თუ დაირღვა, მე ყველაფერი ირღვევა. აი რატომ თურქეთი, ბატონო ივანე? რატომ მიდიან პაციენტები? ძალიან საინტერესო შეკითხვაა. სხვათა შორის ეს გზები ყველაფერი გავლილი გვაქვს რა. ერთი ის მომენტი არის, რომ როდესაც მაგალითად 2008 წელს მე საქართველოში ჩამოვიდა და დავიწყე მუშაობა, რეალურად არ არსებობდა. უბრალოდ ფიზიკურად არ იყო იგივე მაგალითად სხიური თერაპია საქართველოში, ხო, ძალიან ბევრი რაღაცები დარგი არ არსებობდა, ბევრი დარგი. აი წარმოიდგინეთ, რომ არ იყოს სხიური თერაპიის, ასე ვთქვათ, თანამედროვე აპარატურა. ამ მომენტში, აი ამ პერიოდში თურქეთში იყო ბატონო ივანე, აი იგივე იყო, ხო? კი. თურქეთის მედიცინა საკმაოდ მაღალ დონეზეა, ბევრი მედიცინა იგივე ნებისმიერი ევროპის ქვეყნებში, მაგრამ მერწმუნეთ, რომ საქართველოში არანაკლები არის ძალიან ბევრი დარგი.
онкологияში ერთ-ერთი წასვლა არის წლების განმავლობაში, აი ამისკენ მეორე არის ის მომენტი, რომ იმედი, მესამე ის მომენტი არის, როდესაც ადამიანს გონია, რომ საზღვარგარეთ წასვლით პაციენტი აუცილებლად მორჩება. Ისიც მომენტი არის და ამასაც ძალიან ბევრია, ეხლა მაღაზიას დრო არ გვეყოფა, ერთადერთ რასაც ვიტყვი. Საქართველოში რამოდენიმე კლინიკაში დღეს ზუსტად იგივე, ასე ვთქვათ, მკურნალობას, ხარისხის მკურნალობას ვამბობ და არა ვთქვათ მაგალითად ეხლა ვიღაც დაგხვდება აეროპორტში და ლიმუზინით წაგიყვანს კლინიკაში, ეგ სხვა რაღაცა არის. Მე გულისხმობ, რომ ხარისხობრივი მომსახურეობა და ხარისხობრივი მკურნალობა ზუსტად იგივენაირი არის, როგორც თურქეთის ბევრ წამყვან კლინიკაში. აქედან გამომდინარე, რეალურად წასვლის მოტივი სხვადასხვა რაღაც შეიძლება იყოს, მაგრამ ის, რომ დღესდღეობით პაციენტი იგივე მკურნალობას იღებს საქართველოში, როგორც ბევრ საზღვარგარეთის წამყვან კლინიკაში, ეს ცალსახა არის. Игиве сиртулис операციები. Игиве сиртулис, ეხა ოპერაციები მეყოლია ბევრი პაციენტი, რომელიც წასულა თქვა საზღვარგარეთ თურქეთში, ისრაელში, უბრალოდ ისეთი თანხა შეთავაზეს, უთხრეს, რომ ვერ ჩაიტარა ფინანსურად, ჩამოსულა და საქართველოში წარმატებით ჩატარებულა ის ოპერაცია სრულად უფასოდ სახელმწიფოს დაფინანსებით. ესეთი ხონია ალბათ ლიკა შენს ხო ძალიან ბევრი მაგალითი მქონია ეგეთი რა ხო აი ეს რაღაცა ტენდენციური ხაზია ხო აი რაღაცა აი გაჯაჭვით მიყვა ერთმანეთს ვიღაც წავიდა და თითქოს აი რაღაც ესეთი მოსაზრება რომ იქ რო წახვალ შანსი მეტია ხო 100-ა დღეს ასე შეერა ყოველას ხო იცით რა არის ეგ ბიზნესიც არის რა ხო თავისთავად ეს ბიზნესია დიახ ეს მთელ სოფლიოშია მარტო საქართველოში არა იმიტომ რომ თქვათ იგივე გერმანიიდან თურქეთში შეიძლება წავიდეს პაციენტი თურქეთიდან შეიძლება წავიდეს ინგლისში და ასე შემდგომ. ანუ ეს თავის ის არის რა, ცალკე დარგი არის, რასაც სამედიცინო ბიზნესი ქვია. მესმის ძალიან კარგად და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვათ აი ჩვენ იმედია რომ მალე შევხვდებით ისევ ერთმანეთს და ვისაუბრებთ უკვე იმაზე აი ოპერაციებზე რა სირთულის ოპერაციებთანაც აქვთ შეხება ქართულ ექიმებს და ასევე იმ ტიპის სირთულეებზე რაც აბსოლუტურად იდენტურია როგორც თქვენ ბრძანეთ თქვათ იგივე თურქეთთან, გერმანიასთან, ისრაელთან და სხვა კლინიკებთან მიმართებაში და მნიშვნელოვანია საზოგადოება მას რომ იცოდეს განსაკუთრებით მათ ვისაც აი როგორც თქვით ფინანსურად არა აქვს იმის შესაძლებლობა რომ გაფრინდეს ეს რომ თუნდაც ეს გვილის წყვეტის მომენტი არ იყოს, იმიტომ რომ მათ უნდა იცოდნენ, რომ აბსოლუტურად იგივე ტიპის მომსახურებას მიიღებენ აქ ძალიან კვალიფიციურ, ძალიან მაღალ დონეზე ხო ასე დიახ, მომსახურებაზე. აი წარმოიდგინეთ ახლა რო თქვა სიტყვაზე ბევრი მოსულა ჩვენთან გართულებით იქ ჩატარებული მკურნალობის, ნუ ჩვეულებრივი ამბავი ახლა ყველას ურთულდება. ჩვენ ასე ვთქვათ პაციენტებზე თავიდან ბოლომდე ვზრუნავთ. 24 საათი მუშაობს კლინიკა, ემერჯენსი, ონკო ემერჯენსი გვაქვს, როდესაც პაციენტი ონკოლოგიურ პაციენტს რაღაცა გაუჭირდა, ჩვეულებრივი გვერდითი მოვლენა, ხო? რომელსაც მაგალითად ყავს პატრონი, ანუ ჩვენი სახით. შეუძლია რომ მოვიდეს, იქ გვაქვს საშუალება რომ დავაწვინოთ, იქ გვაქვს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მიღებული ცოდნა, როგორ მართოთ თანამედროვე მედიკამენტების გართულება. ანუ რეალურად გარდა იმისა, რომ წადი წამოდის გარდა, ასე ვთქვათ, თურქეთზე ან ნებისმიერ ქვეყანაზე ვამბობ, აქ ჩატარებული მკურნალობით ჩვენ გვაქვს საშუალება კავკასიის მედიცინის ცენტრს, რომ თავიდან ბოლომდე ამ პაციენტს კარგი გაგებით უპატრონოთ. მესმის. კარგი გაგებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, აი ამოიწურა ასე უცებ, თქო ჩვენთვის განკუთვნილი დრო და გადავაცილე კიდევაც წარმატება მინდა გისურვოთ, ესეთი ბევრი გამოჯამრთელებული პაციენტი მალე გავიდა, ვიცი, აუცილებლად. აი ეს თქვი კიდევაც დავათიზარე, ასე ვთქვათ, რომ კიდე. მადლობა რომ იყავით ჩვენთან გაცემაში სტუმრად. მე შევახსენებ მსმენელს, რომ ძალიან საინტერესო თემებზე საუბარი თუ ახლა თქვენ ვერ მოისმინეთ, პირდაპირ შეგეძლოთ თვალ ჩვენი Facebook-ის, სოციალური ქსელის, ჩვენი ვებ პლატფორმის საშუალებით გაეცნოთ ამ გადაცემას, წაიკითხოთ, მოისმინოთ, უყუროთ რა ფორმატში თქვენთვის ახავი მისაღებია, მთავარია რომ გაითვალისწინოთ ყველაფერი, რაზეც ვისაუბრეთ. კავკასიის მედიცინის ცენტრის წამყვანი მები იყვნენ ჩვენთან გაცემაში სტუმრად კლინიკური ონკოლოგები ბატონი ივანე კილაძე და ქალბატონი ლიკა კაცელაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩვენთან ერთად ნახვამდის.